არსებობს ერთი მთავარი კითხვა, რომელიც გამოგაფხიზლებს. ვინ გინდა იყო, მოთამაშე თუ სათამაშო? აი ამ კითხვას როცა გასცემ პასუხს, მერე იმაზე დაფიქრდი, ამ თამაშში ვინ გინდა იყო? გამარჯვებული თუ გამუდმებით ლუზერი? სამყარო ეს არის ერთ-ერთი სისტემა, რომელიც დაფუძნებული არის წესებზე. შენ თუ შენივე ცხოვრების წესები ვერ გაიგე, დაიჩაგრები. და თუ შენ არ იმუშავე შენს ფსიქოლოგიურ და მენტალურ მდგომარეობაზე, ყოველთვის დაიჩაგრები, სოციუმის ნორმებიდან ვერ გამოხვალ, ყოველთვის გაითელები. ადამიანები მწერენ ხოლმე ლაივებშიც, მესაუბრებენ ხოლმე მსგავს თემებზე, პლუს DM-ში გავსებული მაქვს ხოლმე მესიჯები, აი დაჩი რა ვქნა ვერ გამოვედი ამ სოციუმის წნეხიდან, რა გავაკეთო, მირჩიე და ასე შემდეგ. აი ეს წიგნი გასწავლის იმას და გახდება შენი პირადი რუკა იმისთვის, რომ გაუძლო სოციუმის წნეხს, უფრო გაძლიერდე და ვეღარავინ შენზე მარტივად ვეღარ იმანიპულიროს. და მარტივად შეძლო ადამიანების ამოცნობა.